პარლამენტის თავმჯდომარე დავით უსუფაშვილმა რესპუბლიკური პარტია დატოვა. მისივე თქმით, პარტიის თავმჯდომარეს, პარტიის დამფუძნებლებს, სხვა ლიდერებს აქვთ შემდგომი საქმიანობის თაობაზე პოლიტიკური, ტაქტიკური და ღირებულებითი ხედვები, რომლებსაც არ იზიარებს, მაგრამ რომელთა რეალიზებასაც ხელს არ შეუშლის. დავით უსუფაშვილი საქართველოს რესპუბლიკური პარტიის თავმჯდომარე 2005-2013 წლებში იყო. დავით უსუფაშვილი საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე 2012 წლის ოქტომბრიდანაა. ახლა ვადასტურებ, რომ მივიღე ადამიანად ძალიან პიონერული, მაგრამ პოლიტიკურად აუცილებელი გადაწყვეტილება რესპუბლიკური პარტიის დატოვების შესახებ. მე ვაგრძელებ აქტიურ პოლიტიკურ საქმიანობას ოპოზიციურ ველზე, მაგრამ ეს უკვე იქნება სხვა ტიპის საქმიანობა და არ არის მხოლოდ პარტიასთან ერთად საქმიანობა.